ხარ მან და ერთი რო ვერ ახედავ. მიხოს ვენაცვალეთ, ბიჭო! მიხო და მარო. ვანო ექიმო, გალამაზდა? აბა რა ვიცი კაცო, სახვევები ჯერ არ მომიხსნია და. თუ არ იცი რა გამოვა, მაშინ ხელს რა თეკი? ბევრი ვიფიქრე რა და ერთი დიდი საქმე უნდა დავიწყოთ. გქონდეს თქვენი იმედი თუ არა? <laughs> ჩემი იმედი ჩემს არა. დაიწყე. დედაჩემი თქვენთან არის არა? არა. ეთ უნდა მაქარიო და. მოიცა, ლამაზი ქალი დედა შენი იყო? ავი საშუალება გვაქვს? აბა როგორ არ მაქვს კაცო, ჟანა! რა? რა ჟანა შენ ჩემისა, ჰა? ჰავა კარგია, გვაქვს ისე? მოგიტანა თუ შაგასხა, ჰა? ამ ეტაპზე მომიტანე. ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას. იაფი გზა არის მოსაფიქრებელი. ესე იგი თურქეთიდან საქართველომდე. ხო, უნდა ვიფიქროთ. უნდა უნდათ მახსოვს. ჰა? ერეფერი, აი მამლუქი გამახსენდა. სინათლისკენ მოიხედე ჩემო ლამაზო. კარგია. ო, კარგი. აგე. ბიჭო, აბა უყურე. მამი, ამან მე მგონი მთლიანი კაპიტალკა გაიკეთა, ხო? მიხო და მარო ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას, საღამოს 10 საათზე.